პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას მოგიხდით მოგზაურობით და რომ დაინტერესდით ამ ჩვენი საკითხით, დღეს განსახილველი საკითხით. მინდა გითხრათ, რომ ამ გადაწყვეტილებას ნამდვილად ველოდით, ჩვენთვის მოულოდნელობა არ ყოფილა, ვინაიდან და რადგანაც კარგად დასაბუთებული და მტკიცებულებზე დაყნობით ძალიან კარგად დასაბუთებული სარჩელი იყო ჩვენი სარჩელი. როგორც უკვე ცნობილი არის, ნაწილობრივ დაკმაყოფილდა ამ გადაწყვეტილების ჩვენი სასარჩელი მოთხოვნა. ეს გადაწყვეტილება პრეცედენტული არის, მინდა მოგახსენოთ, იმიტომ რომ ძალიან ნათელი მესიჯი გაიგზავნა ბიზნეს სექტორს, რომ მსგავს არაკეთილ სინდისერებას, მსგავს მადის კრედიტებელი ქმედებას და ცილისწამებას ყოველთვის გაეცემა პასუხი და ეს იქნება უკვე დასჯადი და დასჯადში გულისხმობ, რომ ანუ აუცილებლად მოუწევს პასუხისმგებლობის აღება იმ პირებს, ვინც ამას გაბედავს, ეს ბიზნეს სუბიექტი იქნება და ვინც ამას კვლავ განახორციელებს და ჩაიდენს. ამიტომ მისალოცი საკითხის ამბავი არის ნამდვილად. მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მძიმე და ესე რომ ვთქვათ, ჩემთვის და რთული მოსასმენი იყო, როდესაც ამ პროცესებმა ნათელი გახადა ერთი რამე, რომ სრულიად სიყალფეზე იყო მათი ყველა ჩვენება დამყარებული და საერთო ჯამში თვითონ თავთან წინააღმდეგობაში მოვიდნენ, იმიტომ რომ ტყუილს ესეთ თვისება აქვს, რომ ვერ გათვლი ყველაფერს და ყველა ნიუანს რომ მოიტყუო ძალიან ოსტატურად და მე ადრე თუ გვიან მაინც მოხვალ შენ თავთან წინააღმდეგობაში. ჩემ და გასაკვირად ყველაზე დიდი ესე რომ ვთქვათ სიურპრიზი იყო, როდესაც ისინი დაჟინებით ამტკიცებდნენ, რომ კომპანია iTechnics-ი, რომელიც უკვე ჩვენ კარგად ვიცით და მე მგონი საყოველთაოდ ცნობილი ფაქტია, რომ 2011 წლიდან ოპერირებს ბაზარზე და ძალიან წარმატებულად ჩემი ძალისხმევით და ჩემი ძალიან დიდი ბიზნეს რისკების და ფინანსური რისკების ხარჯზე და ისინი ამტკიცებდნენ, რომ მხოლოდ 2016 წლიდან გახდა მათთვის ცნობილი ამ კომპანიის შესახებ და მხოლოდ ანუ ეს კომპანია ამ სახელით 2016 წლიდან მოღვაწეობს, რომლის საპირისპიროთაც ნამდვილად ჩვენ ძალიან უამრავი უკვე მტკიცებულება გაგვაჩნდა და მინდა ერთ ფაქტს გაუსვა ხაზი, რომ მათი მხრიდან მოწმის სტატუსით, ანუ შუამდგომლობა დააყენოს მოწვეული ყოფილიყო ჩემი ერთ დროს პარტნიორი და ვისთან ერთადაც მე დავაფუძნე ეს კომპანია. და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაგეგმილი კითხვა-პასუხის რეჟიმი იყო, მან რა თქმა უნდა ვერ გაიქცა იმ სიმართლეს, როდესაც რა თქმა უნდა თვალებს შემოხედა და მან აღიარა, რომ არა თუ აგვისტოდან ჩვენ როგორც მოგეხსენებათ 2011 წლის 5 აგვისტოს გავხსენი მე სავაჭრო ობიექტი iTechnics-ი, არამედ უკვე ივნისში, როცა მიდიოდა ჩვენ შორის განხილვა, რომ კომპანია როგორ დაგვეარსებინა, რა დაგვერქმია, რანაირად დაგვეგეგმა ჩვენი ბიზნეს აქტივობა. ანუ მან აღიარა, რომ ივნისიდან მე ამ პოზიციაზე მყარად ვიყავი ჩამოყალიბებული, რომ ჩემ კომპანიას iTechnics-ი უნდა რქმეოდა, ამის ბრენდირებაც მოვახდინე და საკმაოდ დიდი თანხები დავხარჯე ამაში და რა თქმა უნდა ესე მარტივად მე იყო იმაზე აპელირება, რომ რატო სახელი არ შეიცვალეს, რატო ის რომ რაღაც ბაზარზე გადარჩენილყვენ და ეს ჯერ ეგერთი წინასწარ მე არ ვიცოდი ისინი სადამდე წავიდონ, ანუ რა დონემდე მოვახდნენ ჩემი სახელის და კომპანიის დისკრედიტაციას და მეორეც ესეთი მარტივი არა, როცა გაწეული არის ხარჯი და როცა ბრენდირება უკვე მოხდენილი და ეს ამის მარტივად შეცვლა და რაღაც მე ძალიან ესე თავიდანვე მქონდა გათვლილი გრძელვადიან პერსპექტივაზე და მიუხედავად იმისა, რომ აი ზუსტად ჩემმა დაფუძნებელმა თქვა, რომ მე მინდოდა რომ Apple Georgia ვქმეოდაო, ზუსტად ჩემი კატეგორიული უარი იყო ამაზე, რომ ეს მოკლევადიანი წარმატებას მოიტანდა, მხოლოდ და ვერანაირად ეხლა Apple-ის სახელი და iPhone-ის სახელი კომპანიას გრძელვადიან პერსპექტივაში ვერ შეინარჩუნებს და ვერ ერქმევს, ყოვლად ცნობილი ფაქტია, ხო? იმიტომ რომ Apple-ის სასაქონლო ნიშანი არის და ყოვლად გამორიცხული არის ამ სახელით ეხლა მრავალი წლის მანძილზე ოპერირება ბაზარზე, ხო? ამიტომ ეს iTechnics-ი ნამდვილად ჩემი მოფიქრებული იყო, ჩემი აი ესე რომ ვთქვათ პირმშო იყო და ამ სახელით მოვდივარ დღემდე, რომლის სახელის ბრენდირებაში მინდა გითხრათ, რომ ძალიან სოლიდური და ძალიან დიდი თანხები დავხარჯე და იქნებოდა ეს სიუჟეტები, იქნებოდა ეს სხვადასხვა აქტივობები და მარკეტინგული თუ მენეჯმენტული. ასევე მინდა გითხრათ, რომ ანუ ძირითადად რომელიც რაც დაკმაყოფილა ეს შეეხებოდა საიტს 2011 წლის 5 აგვისტოს, როდესაც გავხსენით სავაჭრო ობიექტი iTechnics-ი, რა თქმა უნდა ეს შეუმჩნეველი ვერანაირად ვერ დარჩებოდა ჩვენი კონკურენტებისთვის და სხვათა შორის მქონდა მცდელობა, რომ თითქოს მან არ იცოდა ამ სახელის შესახებ, მაგრამ როგორც გითხარით, თვითონვე მოვიდა თავის ტყუილებთან წინააღმდეგობაში და მოუწია იმ საღერბო, კიო შევამჩნეო ფლაიერები რიგდებოდაო და მარუ ეს შეამჩნია, რა თქმა უნდა, წავიდა და ძალიან ესე რომ ვთქვათ ცუდი ტერმინია, მაგრამ უნდა ვიხმარო ქურდულად და ძალიან
არაკორექტულად მოასწრო დომეინი დაარეგისტრირა. თუმცა ამის შესახებ მე ვერ მეცოდინე, ვირას აკეთებს და რას არეგისტრირებს იმ მომენტში, როცა ახალი გახსნილი არის ბიზნესი და ჩართული ხარ, პროდუქცია როგორი იყოს, მენეჯმენტი, გაყიდვები როგორი იყოს და წინასწარ ხლა ამაზე სიმართლე გითხრათ მართლა არ ქონდა ნაფიქრო საიტი იმ წამს რო გამიხსნა და როდესაც რამდენიმე თვე გავიდა თვე ნახევარი სადღაც და მოვინდომეთ ამ საიტის უკვე დარეგისტრება დომეინის ყიდვა iTechnics.gr აღმოჩნდა დაკავებული iPlus-ის მიერ, iPhone Plus-ის მიერ ეხლა iPlus-ი ქვია. ანუ ეს არის კომპანია 9-თავიანი დევივით სასაცილოა, ხო, რომელიც უამრავ კომპანიებს ქმნის უამრავი დასახელებებით. iPhone ცენტრი, iPlaza, iPhone Plus-ი, iPlus-ი. მე არ ვიცი რა შეჭირდება, მაგრამ ერთ რამე შეჭირდება, მან აღიარა ზუსტად სასამართლოს ხდომებზე, რომ iTechnics-ი, რომელმაც 100,000 მოგებაც ვერ ნახავ ამდენი წლის მანძილზე და მან ნამდვილად ნახა მილიონობით მოგება ნახა მხოლოდ ერთი რაღაცის ხარჯზე, მომხმარებლების მოტყუების ხარჯზე. კონტრაბანდული ტვირთების შემოზიდვის ხარჯზე და ის ამ ფაქტზე დააკავეს კიდევაც მოგეხსენება და სალამ მილიონიან კონტრაბანდაზე დააკავნენ თქვენ წარმოიდგინეთ რამდენი რამე შემოზიდა მანამდე ანუ შედარებით მცირე თანხობრივი პროდუქციის ხო ასე რომ ზუსტად ნამდვილად მილიონობით თანხა მიიწვისა და მას უკვის რომ როგორ შეიძლება ხლა წესიერებით აკეთო საქმე და მხოლოდ 100,000 რო გაქვს ხლა მოგება ცოტა სასაცილოა ხო მისთვის რა თქმა უნდა ამიტომ ამ პროცესებმა და მთავარი და მნიშვნელოვანი რომ ნათელი გახადა ერთი რამე რომ მხოლოდ iTechnics-ი არის ამ ბაზარზე დამოუკიდებელი კომპანია ყველა დანარჩენი კომპანია დღემდეც და იქ მინდა მოგახსენოთ რომ ეხლა ზუსტად მიმდინარე თვეში პეკინის გამზირზე ზუსტად იმ მონაკვეთში სადაც ჩვენი მაღაზია განთავსებული ერთ მხარეს იყო თქვათ მანამდე iPhone Plus-ი მეორე მხარეს იყო App City ეს რა თქმა უნდა მათ მიერ კონტროლირებადი კომპანიებია ასევე გაიხსნა 3 ახალი მაღაზია და მცდელობა ერთადერთი რომელიც ჩვენი დაფუძნების პირველივე დღიდანვე მათი სურვილი და მცდელობა იქიდანვე მოდიოდა ანუ წარმოიდგინე 6 წლის წინ დაიწყო ამის ცდილობა იყო ერთი რამე რომ ჩვენი დისკრედიტაცია მომხდარიყო ჩვენი შევიწროება მომხდარიყო და ბაზრიდან განდევნა რა თქმა უნდა იმიტომ რომ ისინი მიუხედავად იმისა რომ მრავალ მილიონიანი მოგებები აქვთ ხო მაინც ვერ ეგუებია რომ ვიღაცა არსებობს ბაზარზე რომელსაც სწორად დაგეგმილი ეფექტური მენეჯმენტის და მარკეტინგის პირობებში ნამდვილად იქნება წარმატებული რაც ჩვენ ნამდვილად დღითი დღე ეთყობა ამ კომპანიას რომ მით უმეტეს რაც ეს პროცესები დავიწყეთ რაც გამიჯვნა მოხდა ჩვენი კომპანიის სხვა დანარჩენი კომპანიებისგან წარმატება სახეზე არის და მე ვფიქრობ რომ ძალიან მწვავედ უდგათ ეს პრობლემა და აი ბოლო ესეთი მასიური ერიშის შედეგი არის რომ ერთ თვეში როგორ შეიძლება 3 ესე უცბად აღმოცენდეს ხო 3 კომპანია 3 მაღაზია გაიხსნას და მხოლოდ იმ ლოკაციაში სადაც ჩვენ ვყოფებით ერთადერთ რამეზე მიუთითებს რომ მოხდეს iTechnics-ის ასე რომ ვთქვათ განდევნა ბაზიდან მაგრამ ეს ვეღარ მოხერხდება ვინაიდან და რადგანაც უკვე მოსახლეობისთვის და მომხმარებლისთვის ცნობილი არის ვინ არის და ვინ როგორ საქმიანობს და რას ეფუძნება მისი ბიზნეს ესე რომ ვთქვათ საქმიანობა ჩვენი შემთხვევაში ჩვენ კეთილსინდისერების მომენტი ბოლომდე გვაქვს დაცული და ბოლომდე დავიცავით არ შევედით იმ ბინძურ ესე რომ ვთქვათ კონკურენციაში რასაც ის გვთავაზობდა ძალიან ცივილური გზა ავირჩიეთ რა თქმა უნდა ეს გზა იყო მხოლოდ ერთი გზა და ეს იყო სასამართლოს გზა სამართლიანი სასამართლო გზა და მე ამისთვის მადლობას ვუხდი იმიტომ რომ მიუხედავად ძალიან მძიმე პროცესისა და ძალიან რთული განსახილველი საკითხისა მოსამართლეს აღმოაჩნდა ის მოწოდების სიმაღლეზე აღმოჩნდა და მან ზუსტად დაინახა ის სატკივარი ჩვენ გქონდა, რასაც კარგად ვასაბუთებთ და ყველა მტკიცებულება არსებობდა ამისთვის. თუმცა ეს ნაწილობრივ დაკმაყოფილებას ჩვენ არ ვემხრობთ, ვინაიდან დანარჩენ ნაწილშიც აშკარად ჩანს მათი ხელწერა და ამას აუცილებლად ჩვენ სააპელაციო სასამართლოში გავასაჩივრებთ. და მივედით რასთან, რომ ანუ ამ სასამართლო პროცესებმა მათი ეს სიყალბე და მათი ამ კიდევ ერთხელ ამ სიცრუის ტირაჟირება ნათელი გახადა და ნათელი მოხფინა, იმიტომ რომ ერთ რამეს აცხადებდა თვითონ პატივცემული ბჭყალებში მამუკა მარღიშვილი, მეორე რამეს ამობდა ერთი მოწმე, საერთოდ სხვა რამეს ამობდა სხვა მოწმე. ყველაზე საოცარი არის, რომ თვითონ რო წავიდა თქვენი ციტო საკპატენტში ჩვენ დავიპატენტეთ ეს სახელი უკვე რომ მივხვდით რომ მისგან ისეთი უკვე კარგად დაგეგმილი მასიური შემოტევას ქონდა უკვე ბოლო პერიოდში ადგილი და ჩვენ ყოფნა არ ყოფნის ზღვარზე ვიყავით ჩვენ იქამდე მივედით უკვე რომ გონივრული ეჭვი გაჩნდა რომ ის აუცილებლად მიაკითხავდა საკპატენტს და რითაც ვერ მიაღწია დანარჩენი მცდელობებით ის მხოლოდ ამით მიაღწევდა რომ მერე მომთხოვდა რომ ჩემი სახელი რომელიც უკვე 6-7 წელი ვიყენებდი მომთხოვდა ამ სახელის ჩამოხსნას და ამით იქნებოდა მისი მიზანი ყველაზე ადვილად მიღწეული, რასაც ის დაჟინებით ამტკიცებდა iTechnics-ი ეს მე ვარო, რაც რა თქმა უნდა სრული სიყალბე არის და მას გამომწვევებაზეც ეთყობოდა რომ ის ვერ იყო ამას თლათ ესეთი მყარი, იმიტომ რომ როგორ შეიძლება რაღაცა სიცრუის ტკიცება, მიუხედავად იმისა, რომ სიმართლის ტკიცება ბევრად ძნელია, მის სიცრუის ტკიცებაშიც ძალიან მყარი ვერ იყო ეს ადამიანი და
მე ერთი თავარი მნიშვნელოვანი მინდა ვთქვა და უთხრა ყველას, რომ აი ამ ჩვენგან დაწყებულმა იმ სწორმა პროცესებმა ნამდვილად მოახდინა ბაზარზე გარკვევა მომხმარებლის გამიჯვნა და მე ამის მადლობელი ვარ და კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ აი ტექნიქსი არის მხოლოდ ერთადერთი კომპანია, რომელიც დამოუკიდებლად მოღვაწეობს ბაზარზე და დანარჩენი კომპანიები ნამდვილად მხოლოდ და მხოლოდ ერთი ჯგუფის მიერ არის კონტროლირებადი და მათი ინტერესებში შედის. ჩემი უშუალოდ მოგახსენეთ ვახტანგ ჟუჟუნაძე, რომელიც ჩემთან ერთად იყო დამფუძნებელი ამ კომპანიის, დღესდღეობით უკვე iPhone Plus-ის მხარეს იმყოფება, ეს არის გადაბირებული კადრი და აი ეს ყოველივე იმაზეც მიუთითებს, რომ როგორ რაღაცა არის, რასაც თქვა მტკიცებულება მოვიპოვებთ, მაგრამ იმის იქეთ იმდენი ბინძური და იმდენი ესე რო თქვა ამორალური საქციელები აქვს ჩვენს კონკურენტ ნაკეთები, რომ ამის ჩამოთვლა ძალიან შორს წაგვიყვანს. მე მინდა ყურადღება მივაქციო ერთ ფაქტს. ჩვენ რო შემოვიდით ბაზარზე, ასევე ბაზარზე შემოვიდა კომპანია G-Store. ხო და ამ ჩვენმა ესე რო ვთქვათ პროცესებმა მისი ყურადღებაც მიიპყრო და შევხვიანდით და მან ესე რო ვთქვათ საინტერესო მინიშნებები გაგვიკეთა და ჩვენს ესაც რა თქმა უნდა მოვიძიეთ და ფაქტი არის. აი როგორ არაკეთილსინდისიერად იბრძოდა და ეს კომპანია, რომელიც უშუალოდ Apple-ის ოფიციალური წარმომადგენელი ამ ხრივ ავტორიზირებული რესელერი იყო, განდევნა ბაზრიდან და მისმა არაეთიკურმა და არაკეთილსინდისიერად კამპანიამ შეიწირა ეს კომპანია, რომელიც ნამდვილად კეთილსინდისიერებას ემსახურებოდა, სწორად ზუსტად თავის ნიშის პოვნას აპირებდა თავისი სწორი პოლიტიკით, მაგრამ ეს კომპანია დღესდღეობით აღარ არსებობს. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კომპანია, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მათ ისინი განიხილავენ კონკურენტად, არის iTechnics-ი. ნებისმიერ მაღაზიაში რო შეგიძლიათ ეს ფაქტი დადასტურებადია, შევზანდეთ, გადაამოწმოთ, გადამოწმებადია. მხოლოდ iTechnics ლანძღავენ დღემდე, iTechnics-ზე მიდის ყველაფერი აი ესეთი რაღაცის დაბრალება, რომელსაც თვითონ კადროვებენ და თვითონ აკეთებენ, რომ თითქოს ჩვენ რაღაც მეორადი პროდუქციით ვაჭრობთ, თითქოს ჩვენ რაღაც არ გვივარგა და მომხმარებელს ვატყუებთ, თითქოს ჩვენ არ ვართ ოფიციალური წარმომადგენლები, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ არ ვართ ოფიციალური წარმომადგენლები, მაგრამ ანუ ყველა მათი ამ ყველა ობიექტების მხრიდან მხოლოდ iTechnics-ის მისამართით ხდება იმ არასწორი ინფორმაციის მიწოდება მომხმარებლისთვის, რაც რა თქმა უნდა ეს მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეს ემსახურება, რომ დისკრედიტაცია მოახდინა, ხო? აი პეკიზე რა ყველა ობიექტია თითქმის წარმოდგენილი Apple-ის და შეიძლება მივზანდეთ და თქვენ მოისმენთ ამ ყველაფერს. აი ყველაფერი ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და ამ დაინტერესებისთვის. დანარჩენს აგერ ჩვენი წარმომადგენელი ძალიან კვალიფიციური იურისტი გიორგი ცერცვაძე მოგახსენებ. მოგესალმებით ყველას, მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. ბექამ საკმაოდ ვრცლად ისაუბრა და მე თავს აღარ შეგაწყენთ იგივე ფაქტების გამეორებით, რაზეც უკვე ამომწურავად იყო საუბარი. მე ერთ საკითხს მინდა გავუსვა ხაზი. სამართლებრივი თვალსაზრისით ბატონი მარღიშვილი საკმაოდ ესეთ აგრესიულ კამპანიას აწარმოებს იმასთან დაკავშირებით, რომ ის რაც მას დაემართა არის რაღაც სასწაული, რომლის მსგავსიც არასდროს არავის არაფერი არ მოსვლია და თითქოს სასამართლო მის მიმართ არის მიკერძოებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გუშინ მაგალითად გუშინ არა მოგაცრავად ორშაბათს იმ დღეს როცა გადაწყვეტილება გამოცხადდა, ჩემთან იყო ერთ-ერთი არხი მოსული, რომელმაც მითხრა, რომ რა კომენტარს გააკეთებდით ბავშვებისთვის საფრთხის შექმნასთან დაკავშირებით და ვერ მივხვდი რაზე იყო საერთოდ საუბარი და აღმოჩნდა, რომ ბატონი მარღიშვილი ამბობს, რომ ჩემი მარწმუნებელი მოსამართლის ბავშვებს უქმნიდა საფრთხეს, ანუ ემუქრებოდა შვილების არ ვიცი რითი და აქედან გამომდინარე მიიღო სასამართლომ ეს გადაწყვეტილება, რაც სრული აბსურდია, იმიტომ რომ მე ჩემი პასუხი იყო, რომ სერიოზულად ამაზე განცხადების გაკეთება მე არ შემიძლია, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად ცდება ყველანაირ საზღვრებს, ყველაფრის ფარგლებს, რაც შეიძლება რომ ზოგადად რაციონალურმა ადამიანმა წარმოიდგინოს. აქედან გამომდინარე ამ კონტექსტში უნდა მას განხილვა საკითხის, რომ აი სასამართლომ მიიღო უპრეცედენტო გადაწყვეტილება, ეს შეფასება გაგიკვირდებათ და არის სწორი. დიახ, სასამართლოს გადაწყვეტილება არის უპრეცედენტო, ოღონდ არა იმ კონტექსტში, რა კონტექსტშიც ბატონი მამუკა საუბრობს. ის რომ ქართულ სასამართლოებს ჯერჯერობით არ ქონიათ მსგავსი, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის რაც არის ცნობილი, ჩვენ საკმაოდ სკრუპულოზურად მოვიძიეთ სასამართლო პრაქტიკა თავის დროზე, როდესაც ამ საკითხზე მუშაობდით, მსგავსი საქმე როდესაც საუბარი არის დომეინზე, სასაქონლო ნიშანზე, საუბარია ინტერნეტ სივრცეში ზიანის მიყენებაზე, ჯერჯერობით ქართულ სასამართლოს მართლაც არ განუხილავს, არ ქონია ასეთი და ყველაზე მთავარი რაც არის, ეს განხილვა არ ყოფილა ისეთი მასშტაბური, როგორიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ჩვენი მოთხოვნა შეადგენდა დაახლოებით 1,5 მილიონ ლარს. რაც
დამეთანხმებით ქართული ბაზრისთვის არც ისე პატარა ციფრია და ესეც მატებდა საქმეს პრაქტიკული თვალსაზრისით მნიშვნელობას. ჩვენ წარუდგინეთ სასამართლოს საერთაშორისო სასამართლო პრაქტიკა, სწორედ იმ მტკიცების გასაბათილებლად, რომ მსგავსი ვინაიდან საქართველოს ჯერ არაფერი არ მომხდარა, ამის გამო არც ბატონ მარღიშვილს და მის კომპანიას არ უნდა დაკისრებოდა თანხის გადახდა. ჩვენ სასამართლოს წარუდგინეთ საერთაშორისო პრაქტიკა, სადაც ცალსაღად იყო ნაჩვენები, რომ მსგავსი ქმედებებისთვის მთელ მსოფლიოში, მთელ ცივილიზებულ სამყაროში დაწყებული ამერიკის შეერთებული შტატებიდან, დამთავრებული გერმანიით, ჩვენ ორი გადაწყვეტილება წარუდგინეთ სასამართლოს, სპეციალურად ავარჩიეთ ერთი გერმანიის უზენაეს სასამართლოს პრაქტიკიდან, ერთი ამერიკული სასამართლო პრაქტიკიდან, რომ გვეჩვენებინა, რომ ორივე პერსპექტივიდან, როგორც ანგლო-ამერიკული, ასევე კონტინენტურ ევროპული მიდგომებიდან, ის, რასაც ბატონი მარღიშვილი აკეთებს, არის მართსაწინააღმდეგო. და მთავარი განსხვავება ჩვენს შეფასებებს შორის, ესეც საკმაოდ საინტერესო იყო თვითონ სასამართლო პროცესზე, რომ ფაქტობრივ ნაწილში სადავო არაფერი არ იყო. ბატონი მამუკა ადასტურებდა ყველაფერს, რასაც ჩვენ მეუბნებოდით. მაგალითად, ის ადასტურებდა, რომ გვერდი iTechnics G შექმნა თვითონ, ადასტურებდა, რომ დომეინი დაარეგისტრირა თვითონ, ადასტურებდა, რომ თვითონვე მოიძია IT სპეციალისტი და მას urჩია კი არა, მოსთხოვა დაავალდებულა, რომ იქ დაედო ჭიკარტების, უნიტაზების და მადისკრედიტირებული სხვა კონტენტი და ინფორმაცია, ანუ ფაქტობრივ ნაწილში ბატონი მამუკა გვეთანხმება მთლიანად. ერთადერთი რაშიც ის არ გვეთანხმება არის, რომ აი რა მოხდა მე. მე ეს გავაკეთე ყველაფერი, მაგრამ არაფერი ამით არ მომხდარა, არაფერი არ დამიშავებია, მე ამას აკეთებს ყველა. ეს იყო მისი ძალიან საინტერესო არგუმენტი. მაგალითად კიდევ ერთი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, მას მიაჩნია, რომ თუ ყავს 100-ზე მეტი თანამშრომელი, უნდა ადგე და ამ თანამშრომლების რაოდენობა გამოიყენო და არეპორტო კონკურენტი კომპანიების ვებგვერდი. და მას ძალიან გულწრფელად ჰქონდა ესეთ კითხვა, რომ ნეტა ბანკები რატო არ აკეთებენ ამას და აი თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ მაგალითად არ მინდა ბანკი დავასახელო უბრალოდ, არ აქვს ამას მნიშვნელობა და სხვა კომპანიებს ნუ შევეხებით, ესე ვთქვა, წარმოიდგინეთ რომელიმე რესპექტაბელური და დიდი ბანკი საქართველოში, მისი გენერალური დირექტორი ან სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, როდესაც ის ხვდება თანამშრომლებს და უნება, რომ აბა ეხლა ხვალდილიდან ვიწყებთ კონკურენტ ბანკის გვერდის დარეპორტებას. ეს ბატონ მამუკას მიაჩნია, რომ არის ნორმალური, რომ ეს ჩვეულებრივსა გააქვს შესაძლებლობა და რატო არა მაშინ, როდესაც დარეპორტება, არის კანონიერი ქმედება. ჩვენ ყველა ვართ Facebook-ის მომხმარებელი და ყველა ალბათ ყოველდღიურად თუ არა, საკმაოდ ხშირად ვარეპორტებთ რაღაც გვერდს. არ მოგწონს და იმიტომ ვარეპორტებთ, ხო? და მას აქვს ესეთი ფორმალური მიდგომა, მოკლედ რომ ვთქვათ, მის სამართლებრივი პოზიციაც ამაში მდგომარეობდა, რომ აი თვითონ რეპორტი ხო არაფერი არ არის. აი რა ეს არ არის რაღაცა დანაშაული, ეს არ არის მართსაწინააღმდეგო ქმედება. აი რა ჩავიდინე მე ისეთი. უბრალოდ ავდექი და ამასაც აღიარებს. მე ვთხოვე და დავავალე, ეს მის სიტყვებია და შეგიძლიათ ნახოთ ოქმშიც და ასევე თვითონვე დადო სასამართლო პროცესის სრული ვერსია ინტერნეტში, თუმცა ეს საფაიქრო ეტაპია უკვე და სამწუხაროდ არ დევს ის ეტაპი, როდესაც ბატონ მამუკას ჩვენ კითხვებს უსვამდით, ეს ჩემი აზრით გაცილებით უფრო საინტერესო იქნებოდა მისი პასუხები, ასე ვთქვათ, ფაქტობრივ ნაწილზე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის არ გვეთანხმებოდა მხოლოდ სამართლებრივ ნაწილში. რომ კი ეს ყველაფერი მე გავაკეთე, ერთადერთი რასაც უარყოფდა სამართლიანობა მოითხოვს აღინიშნოს, არის რომ აი ბრინჯებში ჩადებულ ტელეფონებთან დაკავშირებული Facebook გვერდი მე არ შემიქმნიაო. ამას ნამდვილად ამბობდა. დანარჩენ 2-3 ეპიზოდიდან 2 ეპიზოდში ბატონი მამუკა ფაქტებში გვეთანხმება. გვეუბნება რომ დიახ მე დავარეპორტე, დიახ მე გავაკეთე, დიახ მე დავდე სპილოები და უნიტაზები და ასე შემდეგ. უბრალოდ ის არ ეთანხმება სამართლებრივი თვალსაზრისით იმას, რომ ეს დადება რამე მართსაწინააღმდეგო შედეგს შეიძლება უკავშირდებოდეს და რაიმე განზრახვა შეიძლება კონდეს, ვთქვათ, მართსაწინააღმდეგო, რომლის გამოც მოგიწევს ზიანის ანაზღაურება. ასევე მინდა შევეხო სასამართლო გადაწყვეტილების ასე ვთქვათ, თვითონი სტრუქტურა სარეზოლუციო ნაწილის, რომელთაც როგორც ბექამ უკვე აღნიშნა, ნაწილობრივ დაკმაყოფილდა ჩვენი მოთხოვნა და დაკმაყოფილდა იმ ნაწილში, ყოველ შემთხვევაში ეს არის ჩვენი ვარაუდი, ამასაც მინდა რომ ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ სარეზოლუციო ნაწილია ჯერჯერობით გამოცხადებული, ჩვენ დასაბუთებული გადაწყვეტილება ხელში არ გვიჭირავს. სასამართლოს აქვს დაახლოებით ერთთვიანი ვადა იმისთვის, რომ ჩვენ დასაბუთებული, ანუ დაწერილი დასაბუთება გადაწყვეტილებისა გადმოგცეს და ამის შემდეგ უფრო დეტალებში იქნება ამ საკითხებზე საუბარი შესაძლებელი, ვთქვათ, რა გაიზიარა სასამართლომ და რა არ გაიზიარა ჩვენი მხრიდან. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დანარჩენ ნაწილშიც ყოველ შემთხვევაში ციფრიდან გამომდინარე ვხვდებით, რომ პირველ ეპიზოდზე შეიძლება იყოს საუბარი, მაგრამ მიგვაჩნია, რომ სხვა დანარჩენ ეპიზოდებში ფაქტიურად გაანახევრა სასამართლომ ჩვენი მოთხოვნა, ნახევარი დააკმაყოფილა იმ თანხისა, რომელსაც ჩვენ ვითხოვდით.
კი ბატონო. კი ბატონო. ჩვენ გქონდა ჩვენი მოთხოვნა საერთო ჯამში იყო დაახლოებით ზუსტი ციფრი არ მახსოვს, მაგრამ 1.5 ლარი, 1.500.000 რაღაცა. და ეს თანხა შედგებოდა, ასე ვთქვათ, 3 ეპიზოდისაგან. 3 ეპიზოდიდან გამომდინარე უნდა დაკისრებოდა ეს თანხა. პირველი ეპიზოდი გახდათ ვებგვერდ iTechnics.gr-ის რეგისტრაცია და მასზე დისკრედიტაციის შემცველი და ასე ვთქვათ, საქმიანი რეპუტაციის შემლახველი ინფორმაციის განთავსება. მეორე გახდათ Facebook გვერდზე, Facebook გვერდის iTechnics Georgia-ს გაკეთება, ანუ ფაქტიურად iTechnics-ის დუბლიკატი გვერდის გაკეთება, რომლითაც ბატონი მარღიშვილი და მისი გუნდი ცდილობდნენ რომ შეცდომაში შეეყვანათ მომხმარებელი, ანუ ფაქტიურად Facebook-ზე ოპერირებდა ორი გვერდი, ერთი ოფიციალური ნამდვილი iTechnics, რომელიც არის და მეორე, რომელიც მომხმარებელს შეიძლება ჰქონებოდა iTechnics და იქიდებოდა რაღაც საოცრებები იყო მომხმარებლებისადმი, ასე ვთქვათ, თავხედური კომენტარები, ლანძღვა და ასე შემდეგ, რითაც ის ცდილობდა რომ მომხმარებლების რაოდენობა ინტერნეტში მაქსიმალურად დაეკარგა iTechnics და მესამე ეპიზოდი გახდა სწორედ Facebook-ზე გვერდის დარეპორტება. ანუ iTechnics ჰქონდა Facebook გვერდი, რომელსაც 133,000 დაახლოებით ზუსტი ციფრი ამ შემთხვევაშიც არ შემიძლია რომ დაგესახელოთ. ეგრეთ წოდებული ლაიქი ჰქონდა, მოწონება ჰქონდა და აქედან გამომდინარე თქვენთვის სადაო ეს არ არის და ეს არც არავის არ გაუხდია სადაოთ რომ ნებისმიერი კომპანიისთვის ეს like page არის ასე ვთქვათ აუდიტორიასთან, ფართო აუდიტორიასთან, მომხმარებელთან ურთიერთობის საუკეთესო ფორმა. აი მაგალითად ბექა მეუბნებოდა რომ საკმარისია ამ გვერდზე დადებულიყო რაიმე აქცია მაგალითად iTechnics-ის და მაღაზიებში უკვე რიგები დგებოდა, იმიტომ რომ ხალხი იგებდა Facebook-იდან ამ ინფორმაციას და შესაბამისად იღებდა გადაწყვეტილებას, რომ თქვა შეეძინა კონკრეტული პროდუქტი ან არ შეეძინა და ჯამში აი ამ 3 ეპიზოდიდან გამომდინარე ჩვენ ვთხოვდით 1.500.000-ზე ცოტა მეტს თანხას. აქედან ჩვენი სარჩელი როგორც ჩვენ ხვდებით, კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, იმიტომ რომ ჩვენ დასაბუთებული გადაწყვეტილება ჯერ არ გვიჭირავს. დაკმაყოფილდა მხოლოდ პირველ ნაწილში. პირველ შემთხვევაში ჩვენ ვითხოვდით 856,000 თუ არ ვცდები ციფრს და ამ ნაწილში იქნა სასამართლოს მიერ ჩვენი ვებგვერდს რაც შეეხება ჩვენი მოთხოვნა დაკმაყოფილებული. დანარჩენ ორ შემთხვევაში როგორც ჩანს სასამართლოს მხრიდან ჩვენი არგუმენტები არ იქნა დამაჯერებლად მიჩნეული და ამასაც მინდა ხაზი გაუსვა და ვთქვა რომ ალბათ სააპელაციო სასამართლოს ამ შემთხვევაში მოუწევს მსჯელობას სწორედ იმ სპეციფიკაზე რომელიც ინტერნეტ სივრცეში ზიანის მიყენებას შეეხება და განსაკუთრებით ეს შეიძლება იყოს ისეთ საკითხი როგორც ამ მტკიცების სტანდარტი. როდესაც ინტერნეტ სივრცეში ხდება ზიანის მიყენება, როგორი შეიძლება იყოს ინტერნეტ მტკიცების სტანდარტი, ანუ რისი მტკიცება უნდა მევალებოდეს, მე და რისი მტკიცება უნდა ევალებოდეს მოპასუხეს და რამდენად არის შესაძლებელი ინტერნეტ სივრცეში, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი არაიურისტების ენაზე რო ვთქვათ, ხელის დადება ადამიანისთვის, რომ აი კონკრეტულად შენ კონკრეტული სახელითა და გვარით გააკეთე ეს კონკრეტული, ვთქვათ, რაღაცა მოქმედება. როდესაც არსებობს გარკვეული მტკიცებულებები და ეს მტკიცებულებები მიდის ერთი კონკრეტული სუბიექტისთვენ, კონკრეტული სახელებისა და გვარების და პირადი ნომრების იდენტიფიცირება რამდენად არის შესაძლებელი, აი ამ კონკრეტულ საკითხზე ჩემი აზრით სააპელაციო სასამართლოს უფრო დეტალურად მოუწევს მსჯელობა. მე მინდა უბრალოდ შეგახსენოთ ის ფაქტი, რომ ყველასთვის ცნობილია, რომ არსებობდა თელი საზოგადოების წუხილი იმასთან დაკავშირებით, რომ იტვირთებოდა გარკვეული ვიდეოები გაურკვეველი სუბიექტების მიერ ინტერნეტ სივრცეში ხდებოდა მათი განთავსება, ეს ეხებოდა ადამიანების პირად ცხოვრებას, ხელშეუხებლობას და ასე შემდეგ და მიუხედავად იმისა, რომ როგორც ქართული საგამოძიებო ორგანოები, ასევე საჯაროდ არის ცნობილი, რომ ჩვენი პარტნიორი ქვეყნების, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამის სპეციალისტების ჩართულობით მოხდა ეს გამოძიება, დადგენა იმისა კონკრეტულად რომელმა ადამიანმა გააკეთა ეს ინტერნეტ სივრცეში ფიზიკურად შეუძლებელია. აქედან გამომდინარე ჩვენ სავარაუდოდ ალბათ სასამართლოს მხრიდან არ გაზიარების ძირითადი ასე ვთქვათ არგუმენტი ეს კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო რომ ჩემი ვარაუდია იქნება ალბათ ის რომ ჩვენ ვერ შევძელით იმის მტკიცება რომ კონკრეტულად მამუკა მარღიშვილმა და მისმა კონკრეტულმა თანამშრომელმა ჩაიდინა ეს მაგრამ როდესაც მტკიცებულებები მიდის ერთი კონკრეტული კომპანიისკენ ერთი კონკრეტული ადამიანისკენ და ისინი რო გითხრათ ძალიან ასე ვთქვათ მაღალ დონეზე არ აკეთებდნენ ამას თავის კონსპირაცია არ ქონდათ ესეთ ხარისხის რომ შეუძლებელი ყოფილიყო ამის იდენტიფიცირება უშვებდნენ შეცდომებს მე ამ შეცდომების გამოსწორებას ცდილობდნენ და ეს ყველაფერი რჩებოდა ინტერნეტ სივრცეში და ეს ჩანს
აშკარად და ნათლად ჩანს ყოველ შემთხვევაში ჩვენ ეს ასე მიგვაჩნია და აქედან გამომდინარე გგონია რომ ეს საქმე პრეცედენტული იმ თვალსაზრისითაც იქნება რომ სასამართლოს ქართულ სასამართლოს მოუწევს დაადგინოს მტკიცების სტანდარტი როგორი უნდა იყოს ასეთ დროს მტკიცების სტანდარტი და მე ვიმედოვნებ რომ ეს მტკიცების სტანდარტი არ იქნება იმაზე მაღალი ვიდრე უბრალოდ ფიზიკურად შესაძლებელია ეს მტკიცება იმიტომ რომ ის რაც შეუძლებელია მე სასამართლოში ესეთი ტერმინიც გამოვიყენე სასამართლომ არ უნდა სდიოს ქარს მინდორში იმიტომ რომ ქარს მინდორში ვერ დაიჭერ აქედან გამომდინარე ფიზიკურად ასე ვთქვათ შეუძლებელია კიდევ ერთხელ ვიმეორებ ერთი კონკრეტული ადამიანის იდენტიფიცირება თუ რაღაც ფატალურმა შემთხვევამ არ შეგიწყო ხელი აი თუ თავზე არ დაადექი კომპიუტერის გამოყენების დროს და არ დაინახე ან არ გადაუღე თუ არ ვიცი რაღაც ესეთი არ გააკეთე აი როგორ აკეთებს იმ წუთას იმას სხვანაირად მტკიცებულებას ამ საკითხზე ვერ მოიპოვებს